Alexandre Ჭავჭავაძის საიუბილეო წელიწადის ფარგლებში 220 წლის გახდებოდა ალექსანდრე ჭავჭავაძე და აი უბრალოდ ამ თარიღს ჩვენ დავამთვიეთ. ძალიან კარგი მომენტი, რომ ჩვენ ვაწერთ ხელს საპარტნიორო ფონდთან, ჩვენ ხდებით პარტნიორები, ჩვენ და ჩვენი საერთაობა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია დღეს აქ ალექსანდრე ჭავჭავაძის 220 წლის იუბილეზე თქვენთან ერთად ხოფნა და ამ ღირსშესანიშნავი დღის აღნიშვნა, მით უმეტეს რომ დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ვიზეიმოთ ამ მამულის კიდევ უფრო გაფართოება. ვერ წარმოიდგენთ როგორი სიამაყის გრძნობა მსგავს. ეხლა ამ თუ ჩემ თავზე ვსაუბრობ, თუმცა იგეხარ წინანდალში აი ამ ულამაზეს და ცხედვალეს აღდგინეს. ესაუბრები ასეთ ძვირფას საზოგადოებას და შეგიძლია ხარ რომ შენი ორგანიზაციით კეთებ იმ დიდ საქმეს, რასაც ქვია კიდევ და კიდევ უფრო გაფართოება ამ ულამაზესი ტერიტორიის, განვითარება საქართველოსი, განვითარება ტურიზმის, მშენებლობა და ასე შემდეგ. ეს არის 1851 წლის საფერავი. ის დღესაც ჩატო იგენთან და შატო ლაფიტთან ერთად ინახება წინანდლის ენოთეკაში, რომელიც იწყება 1804 წელთან. ვენახები განვახლეთ ჩვენ დაახლოებით 5 წლის წინ და დაახლოებით 2 წლის წინ განვახლეთ ქარხანა. კი არ განვახლეთ, ახალი ქარხანა გავაკეთეთ, რომელიც არის მოცულობით პატარა არის, ეს არ არის დიდი ქარხანა, მაგრამ საკმარისია იმისთვის, რომ გამოუშვათ ალექსანდრე ჭავჭავაძის ტრადიციული წინანდალი, ასევე და ასევე სხვა ღვინოები ტრადიციული ქართული, იმიტომ რომ ჩვენს ვენახებში ესეთი კონცეფცია არის, რომ გვაქვს მხოლოდ 11 ჯიშის მხოლოდ ქართული ვასი. და აი ეს ტრადიციული ქართული ღვინოები ისევე როგორც ტრადიციული წესით, ასევე ევროპული ანუ კლასიკური წესით იქნება დამზადებული, იმიტომ რომ ალექსანდრე ჭავჭავაძის იდეა ეს იყო ტრადიციული ქართული მეღვინეობის და თანამედროვე მეღვინეობის თანაარსებობა. არაჩვეულებრივი დღე არის დღეს. საერთოდ აქ მოსვლა ჩემთვის ყოველთვის დღესასწაულია. და მე ვხედავ რომ ხალხისთვისაც დღესასწაულია. ეს იმას ნიშნავს, რომ ალექსანდრე ჭავჭავაძემ აი რაღაცას ჩაუყარა ისეთ საფუძველი, რაც ყველა ძალიან ჭირდება. 200-ზე მეტი გავიდა და აი ხალხი კიდე სავსე აქვს. ეს ისევ კულტურის კერა, უამრავი ტურისტი მოძის და ეცნობიან ქართულ, ასე ვთქვა, სინამდვილეს და ქართულ კულტურას და რაც თავარია, გარდა ყველაფრისა, დღეს დაიწყეს ის, რაც დაიწყო ალექსანდრემ ღვინის თვალსაზრისით, ეკონომიკის თვალსაზრისით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზა ბათიაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. ეს არის სოფლიო ვარსკვლავი, უდიდესი მევიოლინე, ჩვენი სიამაყე, საქართველოს სიამაყე, რომელიც მთელ სოფლიოში ანსუფრეს თავისი ხელოვნებით, თავისი პროფესიონალიზმით, თავისი მუსიკალობით, თავისი ნიჭით მსმენელს. კარვა ლიზესთან ერთად სცენაზე აკადემიურ დარბაზებში, მაგრამ პირველად ხდება, როდესაც ამ საოცარ სივრცეში წინანდალში გვაქვს კონცერტი, მაგრამ ჩემთვისაც პირველი გამოსვლა არის ამ მადლიან მიწაზე და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს დაემთხვა ერთის ხრი ძალიან მნიშვნელოვან მოვლენებს, რასაც ეძღვნება კონცერტი და მეორეს ხრივის, რომ სწორედ ლიზა ბათიაშვილია ჩვენი სასცენო პარტნიორი, ვისთვისაც ვართ დღეს ჩვენ წინანდალში. ეს ორი თანხმობა ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულის და ბედნიერების მიზეზია.